Ანამ სანამ თავდაცვის მინისტრი სვანიძის ქუჩას მოინახულებდა, ის იმყოფებოდა ზოოპარკის ტერიტორიაზე. მან შეაჯამა ის სამუშაოები, რომელსაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ბოლო 8 დღის განმავლობაში ახორციელებდნენ. თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები მუშაობდნენ პირველი დღიდან მოყოლებული, ადგილზე ჩართული იყო მძიმე ტექნიკაც. თავდაცვის სამინისტროს, თავდაცვის მინისტრმა ზოოპარკის შემდეგ გადაინაცვლა მზიურში, სადაც რამდენიმე დღეა ჩაერთო სამუშაოებში მძიმე ტექნიკა. ადგილზე მობილიზებულები არიან სამხედრო მოსამსახურეების. ამ ორი წერტილის მონახულების შემდეგ მინისტრი მივიდა სვანაძის ქუჩაზე, ნახა ის მონაკვეთები, სადაც თავდაცვის სამინისტროს 150 ჯარისკაცი არის ჩართული, მოინახულა ის სამუშაოები, რომელსაც ეს ადამიანები ანხორციელებენ უკვე მერვე დღეა. ადგილზე მობილიზებულია 26 მძიმე ტექნიკა, 150 სამხედრო მოსამსახურე. ამ დროისთვის ასუფთავებს ვაკის სოსისების ქარხნის ტერიტორიას, ასევე ჩასულები არიან ხეობაში, სადაც საკმაოდ მძიმე არის სამუშაო. თინა ხიდაშელმა განმარტა, რომ აუცილებელია ტერიტორიაზე აღარ იმუშაონ მოხალისეებმა, რადგან საკმაოდ მძიმე სამუშაოები შეასრულეს მოხალისეებმა და აწი სამუშაოები უნდა გააგრძელოს მძიმე ტექნიკით. ობიექტების ხელმძღვანელები გვეუბნებიან, რომ დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში უცხო შეიძლება სამუშაოები, სამგაწონილი სამუშაოები დასრულდება და უკვე დაიწყება მეორე ეტაპი მოკლევადიანი აღდგენითი სამუშაოები, სანამ გადავალთ უფრო ფუნდამენტურად პრობლემის მოგვარებაზე.